მოგესალმებით. პირველი არხი წარმოგიდგენთ საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტს წიგნების თარო. მე ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ. დღეს სტუდენტური სეზონის, მესამე სტუდენტური სეზონის პირველი მეოთხედფინალური თამაში უნდა ვითამაშოთ. ძალიან დაძაბული და საინტერესო თამაში გველოდება წინ, ამიტომ ნება მიბოძე წარმოგიდგინოთ დღევანდელი თამაშის მონაწილე გუნდები. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი გოლკონდა. გიორგი, შანშე და თორნიკე. გამარჯობა. როგორ ხართ? შესანიშნავად, იდეალურად. იდეალურად, რასაც ქვია, ხო? ანუ დამატებით კითხვა აღარ დაესმის უკვე ისეთი პასუხი არის. როგორ ფიქრობთ, ახლა მეოთხედფინალის თამაშმა რაღაცა დასკვნები გამოგატანინათ? კი, და დღესაც ასევე კარგად აპირებთ თამაშს, როგორც მეოთხედფინალში. ვეცდებით. შეეცადეთ, წარმატებებს გისურვებთ და გავიცნოთ თქვენი მეტოქეები, ხო? ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი ესემბულ. ნინო, მარიამ და თამი. თქვენს გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად. კარგად. და გადასწრებით დასკვნების გამოვიტანით. დასკვნებიც გამოიტანეთ. და მეოთხედფინალური შედეგის გამეორებას აპირებთ. ვეცდებით. არა, ხო აპირებთ. რაც თავარია. რა თქმა უნდა, ორივე გუნდს წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ და დამატებით გეტყვით, რომ რა თქმა უნდა თამაშის ბოლოს თითოეული თქვენგანი მიიღებთ სპეციალურ საჩუქრებს წიგნების თაროსგან, ბლოკნოტებს, ჩანთებს და სხვადასხვა ბრენდირებულ აქსესუარებს, ასევე დასაჩუქრდებით ჩვენი პარტნიორებისგან, გამომცემლობა პალიტრა ელი გადმოგცემთ წიგნებს, ხოლო კინოთეატრების ქსელი კავეა და გასაჩუქრებთ ვაუჩერებით, თუმცა მაინც ეს არ არის სიმშვიდის საბაბი, იმიტომ რომ უნდა იბრძოლოთ გამარჯვებისთვის, რათა მოხვდეთ ნახევარფინალში, უკვე 4 საუკეთესო გუნდში და გააგრძელოთ ბრძოლა მთავარი პრიზისთვის, რომელიც ჩვენ შოუში გახლავთ საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. ვიდეო რგოლის დრო დგება, ახლა თუ მეოთხედფინალში რაღაცა ესეთი ორიგინალური ვიდეოები გქონდა, რომლიდანაც გუნდები გავიცანით, ამჯერად ერთი საერთო ვიდეო გვექნება, რომელიც ასახავს თუ როგორ ითამაშეს ერთმანეთში ახლა ერთმანეთის წინ მდგომმა მეტოქეებმა სხვადასხვა სახალისო თამაშები და რა გამოვიდა ამ ყველაფრისგან. მოდით, მოკლედ, ბევრს ნუღარ გავაგრძელებთ და ვნახოთ ეს ძალიან სახალისო ვიდეო. ასტრონავტი. თავიდან. ასტრონავტი. ასი? ასტრონავტი. მესის მარტო. ასტრონავტი. მეორე ასე ვერ გავიგე. მატყლი. მამა, მატყლი. ვერ გავიგე. მატყლი. მარტი. რა თავიდან? ბაკაკი. მატყლი. ბარტი. მარტი რა. ლიკვიდაცია. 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 დღნაჩვი. კარადა. ახლოს. დღნაჩვი. დღნაჩვი. მოიცა. კამ. მერე. ჩოგრიტი. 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 ჩოკი. არა. ჭორვილა. ჩოგრიტი. მერე ნელა. მოჩა. ზღმარტლი. არ მესმის. ზღარბი. ზღმარტლი. ზღმარტლი.
გაუმჯობესეთ. აბა გამიუმჯობესეთ. მე არ ფიგურებს სათავსში. მსროლელი სტივენ კინგის. ოტელო დეზდემონა. რაღაცნაირ სიტყველობა. ანუ საერთოდ ჭამა, მაიკა, აბა მუცელი. არ ვიცი. ომზე არამე ხებიან დამბაჩები. დასავლეთ ფანტოსები. ფინვალზე არამე კიდე ფინალზე. ომი დამშვიდობა. იდე ამზე მე ვხედავ წეს მკვლელობა რაღაც სტრესი სიყვარულის გამო სიკვდილი ეს რა შუაში ანუ სხვა რაღაც თვანიშნები ხვდები ფეხები საწუდი კამფეტი ფეხები რა სად არის ეგეთი მერე კიდე სხვა რაღაცა მანიშნე გრძალფეხები მომბება კაი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, გოლკონდა, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, Assemble. აი, ასეთი მდგომარეობაა. მეგობრებო და მოდით ახლა თამაშის წესებიც გადავიმეოროთ. თამაში წიგნების თარო შედგება 3 ეტაპისგან. პირველი ეტაპი გახლავთ ძირითადი ლიტერატურული რაუნდები, 9 რაუნდია ასეთი, რომელთა განმავლობაში თუ შეკითხვას მისი დასმისთანავე გამოიცნობთ, მიიღებთ 3 ქულას, თუ დაგჭირდებათ 30 წამი დამატებით რომ მიიღებთ 2 ქულას და თუ დაგჭირდებათ დამატებითი მინიშნება, მიიღებთ 1 ქულას. მეორე ეტაპი არის ზოგადი რაუნდები, ხელოვნება, მეცნიერება და სპორტი, ინდივიდუალურად შეჯიბრებით ამ რაუნდებში ერთმანეთს და იბრძოლებთ 2-2 ქულისთვის თითოეულ რაუნდში. მესამე ეტაპი კი არის ბლიცი, რომლის დროსაც ერთი მოთამაშე დარჩება მაგიდასთან თითოეული გუნდიდან და ეცდება რომ 1 წუთის განმავლობაში რაც შეიძლება მეტ შეკითხვას გასცეს სწორი პასუხი, რადგან თითოეული სწორი პასუხი ბლიცში 1 ქულის ტოლია. დავიწყოთ? დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. პირველი რაუნდი პერსონაჟი. პერსონაჟი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, თავდაპირველად 1987 წელს გამოჩნდა წერლის ნაკლებად პოპულარულ სატირულ შავი კომედიის ჟანრის წიგნში. ამ ნაწარმოებში მთავარი გმირი არა თქვენ მიერ გამოსაცნობი პერსონაჟი, არამედ მისი ძმა შონია. შონი ასევე ავტორის 4 წლის შემდგომ გამოცემულ რომანშიც ფიგურირებს. სწორედ ამ 1991 წელს გამოსულმა წიგნმა მოუტანა გამოსაცნობ პერსონაჟს განსაკუთრებული პოპულარობა. საინტერესო ფაქტია, რომ black metal band-მა კრიგ უკანასკნელი იპის სწორედ მისი სახელი და გვარი დაარქვა. აღსანიშნავია, რომ პერსონაჟი საკმაოდ ერუდირებულია. დამთავრებული აქვს ფილიპს ექსტერის აკადემია, ჰარვარდის კოლეჯი და ჰარვარდისავე ბიზნეს სკოლა. გმირის გამოცნობაში მისი ინტერესების სფეროების დაგეხმარებათ, რასაც ძვირად ღირებული ტანსაცმლის ბრენდები, მაღალი კლასის რესტორნები, ძვირად ღირებული და უახლესი ტექნიკა და პეტი უინტერსის შოუ წარმოადგენს. ვერსია არ ჩანს, 30 წამი იფიქრეთ. ანუ 4 წელი შეძლებელი. კენგი შეიძლება წაიდეს. ანუ შონის მაგნიტა. ხო, შონის. არა, შონის მაგნიტა. ხო, შონის. ვიღაცა 4 წელი გასწავლილი. ვიღაცა მუსიკას უსმენსო? ბიჭ მუსიკას არ უსმენს, უბრალოდ მეტალ ბენდმა გააკეთა ალბომი, პატარა EP და 3, 2, 1 არ გამოჩნდა ვერსია არც ერთი გუნდიდან და დამატებითი მინიშნება. პერსონაჟი მე-20 საუკუნის 80-იანი წლების ამერიკის სახეა.
ნაწარმოებში, რომელშიც გამოსაცნობ გმირს ხვდებით, ფართოდაა აღწერილი იმ პერიოდის ამერიკის პრობლემები. აღსანიშნავია პერსონაჟის ფსიქოლოგიური სახეც. იგი ფინანსისტი, სერიული მკვლელია. რაც მართლაც აქცევს მას. გისმენთ? პატრიკ ბეიტმენი შეიძლება იყოს. პატრიკ ბეიტმენი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამერიკის სახეა იმ პერიოდის? რა ნაწარმოებიდან არის? ამერიკელი ფსიქოპათი. ამერიკელი ფსიქოპათი. რაც მართლაც აქცევს მას ამერიკელ ფსიქოპათად. პატრიკ ბეიტმენი სწორი პასუხია, აბსოლუტურად. მიხვდა ესემბლ ბოლოს მინიშნებებით და ანგარიში გახადა 1-0, მეგობრებო, წინ გახვედით 1 ქულით. 1-0 ანგარიში პირველი რაუნდის შემდეგ. ბოლოს გაგიჩნდათ ვერსია თუ მანამდეც? აი, ბოლოს. ნაწარმოებზე გავადის. ხო, და გაიხსენეთ რა თქმა უნდა თავარი გმირი. 1-0 და ვაგრძელებთ თამაშს, რომელიც დიდ დაძაბულობას გვპირდება. მეორე რაუნდი. ციტატა. პასუხის მოლოდინში კი ყველანი მონდომებით გავინაბეთ, რადგან ჩვენს ისტორიის მასწავლებელს ისედაც ყოველთვის ყურადღებით ვუსმენდით ხოლმე და იმ შეკითხვის პასუხი კი განსაკუთრებით გვაინტერესებდა. მან თქვა, ჩვენი მოსალოდნელი გამარჯვების მარტივი და იმავდროულად გენიალური мотиваცია საქართველოს ისტორია არის უთანასწორო ბრძოლების თავგადასავალი და ქართველები ყოველთვის უმცირესობაში იყვნენ და ასე ებრძოდნენ მათზე გაცილებით მრავალრიცხოვან ტრებს. და თუ დღეს 11 ქართველს დაუპირისპირდება მხოლოდ 11 გერმანელი, ჩვენები აუცილებლად გაიმარჯვებენო. არა. მერე უცებ გაიღიმა და ჩვენ ვკითხა. ნამდვილად იცით, რომ ისინიც 11-ნი იქნენ? ესემბლი აჭერს. ანუ არ ვიცი ეკრანიზაცია გაგვახსენდა, მაგრამ პირველი მერცხალი ხო არ არის, არ ვიცი. პირველი მერცხალი. არ ვიცი, წიგნი ამდენ უთობა ნაწარმოებს. ამდენად არსებობს წიგნი. მივხვდი ლოგიკას, მივხვდი ვერსიის არსს, მაგრამ არ არის ეს სწორი პასუხი. და გოლკონდასთვის ვაგრძელებ შეკითხვის საკითხვას. ნამდვილად იცით, რომ ისინიც 11-ნი იქნებიანო? თელმა კლასმა ერთხმად და სიხარულით უპასუხეთ, რომ ფეხბურთში აკრძალულია მეტი ფეხბურთელის გამოყვანა და მოედანზე ორივე გუნდს თანაბარი რაოდენობის ფეხბურთელი უნდა ჰყავდეს. ვერსია არ ჩანს 30 წამი. ბიჭო, არ იქნება ძალიან ცუდი ის არის, რა ქვია. რატო იქნება მე ის რაღაც წაითული აქ ფიანსი ხარ ხო? მეგონია შეიძლება უფრო. ხო, ბიჭო, რაღაცა ის არის. აი, აკასრა მოთხოვში იყოს ფეხბურთი. ხო, ესე 14-იანებს მერია დაწერილი რა ხან იმასია. ხო, 11 ქართველი, 11 გერმანელი, ალბათ კარგცა ის დინამო. 14-იანი რამე თუმბაძის. აი, მომოსმენთ ბიჭო, დაახლოებით ანუ ვიცით 14-იანებს მერე უნდა იყოს სავარაუდოდ დაწერილი. 3 2 1 არის კავს გოლკონდა 30 წამის განმავლობაში და დამატებითი მინიშნება. ახლაც მე სიზმრება რომ ფეხბურთს თამაშობ. ან ხედავ რომ ფეხბურთის თამაშს ვიწყებ. მაშინვე როგორც კი თვალებს ხუჭავ და ბურთი რომელსაც ფლობ ხოლმე ყოველთვის კოპლებიანია. სხვათა შორის ფეხბურთელობაზე ახლაც ისევე ვოცნებობ როგორც ბავშვობაში მიუხედავად იმისა რომ უკვე ბოლომდე არ მაცდით და შეგიძლიათ რა, კაი ჩინო. პასუხი არის მე რომ ფეხბურთელი ვიყავ. მე რომ ფეხბურთელი ვიყო. ვისი წიგნია? დათო ტურაშვილის და მე როგორც ხედავდი თუ არ შემეშალა მანამდეც აპირებდით ამის პასუხს, მაგრამ თავი შეიკავეთ. ნუ ქართული ფეხბურთზე ასოციაციურად თავიდან ეგრე ვფიქრეთ, მაგრამ ხო, ხანდახან იცით რა, ხანდახან მარტივად უნდა მიუდგეთ. საკითხს ეს სწორი პასუხია, აბსოლუტურად მე რომ ფეხბურთელი ვიყო დათო ტურაშვილის ნაწარმოები და ანგარიში შესაბამისად ხდება 1-1. თხილად მოპოვებული ქულებით, თითო ქულით, მაგრამ თანაბარი ანგარიში და ფაქტობრივად თავიდან ვიწყებთ თამაშს ახლა. მოიკრიბეთ ზალები მეგობრებო, მზად ხართ? დავიწყოთ? გავაგრძელოთ თამაში წიგნების თარო. მესამე რაუნდი, მაყურებელი. შეკითხვის ავტორია დავით მაისურაძე. დაასახელეთ პერსონაჟი, რომელიც რამდენიმე საუკუნის წინ გამოჩნდა და ლიტერატურაში ადგილის სამუდამოდ დაიმკვიდრა. შეიძლება ითქვას, რომ ის გროტესკულ კომიკურ გმირებს შორის ყველაზე თვალსაჩინოა. საგულისხმოა ავტორის თხრობის სტილიც, რომელიც აერთიანებს დრამას, კომედიას, კრიტიკას და მწერლისთვის ჩვეულ ირონიას. პროტაგონისტი საკუთარ ცხოვრებას შეულამაზებლად, გაბედულად და არალიტერატურულად მოგვითხრობს. როგორც წიგნიდან ვიგებთ,
ის 1718 წლის 5 ნოემბერს დაიბადა და სწორედ აქედან დაიწყო მისი უბედური თავგადასავალი. მას აჭერს გოლკონდა. გისმენთ? ტრისტრამ შენდი. ტრისტრამ შენდი? კარგია. რაზე დაყრდნობით შანშე? წლებში ძლიერი ვარ, ანუ მახსოვდა რომ ზუსტად მოგწეს საერთოდ. 1718 წლის 5 ნოემბერს რო დაიბადა ტრისტრამ შენდი? კი ბატონო. 4-1. ეს ორი პასუხია ნამდვილად. ტრისტრამ შენდიზე იყო საუბარი. საქართველოში მაინტერესებს რამდენი ადამიანი, ვინც ტრისტრამ შენდის დაბადების თარიღი ზუსტად იცის. მგონია რომ შანშეა მხოლოდ ასეთი. 4-1 და ვაგრძელებთ თამაშს. 3 რაუნდი გავლილია, მოიკრიბეთ ძალები. მეოთხე რაუნდი. სხვადასხვა. თქვენ უნდა გამოიცნოთ ის, რაც დღევანდელი სამყაროს განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ ბევრისთვის მის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია. მისი ისტორია უცნობია და ფაქტობრივად შეუძლებელია იმის დადგენა, თუ პირველად როდის იხილა იგი ადამიანმა. მიუხედავად ამისა, მის თანამედროვე მოდელებად ხშირ შემთხვევაში ჩიკაგოში, ნიუ-იორკში, ფილადელფიაში, დეტროიტსა და სენტ-ლუისში დადგმულ შენობებს განიხილავენ. აღსანიშნავია, აჭერს გოლკონდა ისევ შენობებს რატო განიხილავენ არ ვიცი. ჩიკაგოში რახან არის, შეიძლება ცათამჯენი იყოს. რა რახან არის? ჩიკაგო რახან არის ერთ-ერთი ქალაქები, აი ცათამჯენების ქალაქს ეძახიან ჩიკაგოს. ხო, მაგრამ სენტ-ლუისი თვითონ? სენტ-ლუისი არ არის ამხელა ქალაქი, ხო? ცათამჯენები იყოს. ცათამჯენი მიღებულია, ეს სწორი პასუხია. ცათამჯენზეა ნამდვილად საუბარი. ჯეიმს ბალარდამდე ვერ მივედი, ვერ მივაღწიე ნამდვილად და კიდევ საინტერესო ინფორმაციების თქმაც მინდოდა თქვენთვის, მაგრამ შემდეგ იყოს თამაში რომ მორჩება მე მოგიყვებით ცათამჯენებზე საინტერესო ამბებს. მანამდე კი ანგარიში ხდება 7-1 და გოლკონდა უკვე 6 ქულით გადის წინ. ამით 4 რაუნდი ამოვწურეთ მეგობრებო, განსაკუთრებით გოგონებს, რომლებიც ჯერჯერობით 6 ქულით ჩამორჩებიან ანგარიში. შეუძლიათ ახლა ამოისუნთქონ, რაღაცა დაიბრუნონ ძალები, როგორც დაიწყეს თამაში. ბიჭებიც მობილიზდნენ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით მოკლედ მეხუთე რაუნდით. დროებით. ვაგრძელებთ წიგნების თაროს მესამე სტუდენტური სეზონის პირველ მეოთხედფინალს. ამ თამაშში გამარჯვებული გუნდი უკვე ნახევარფინალში გადავა მეგობრებო. ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძვიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი გოლკონდა და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი ესემბლ. 4 რაუნდი გავიარეთ, ანგარიშით 7-1 წინ არის თბილისი ამ ეტაპზე და ეხლა გულშემატკივრები თავის წვლილს შეიტანენ დღევანდელ თამაშში. მოემზადეთ მეგობრებო, მეხუთე რაუნდი. ვიდეო შეკითხვა. გამოიცანით რომანი, რომელსაც დიდი ადგილი უჭირავს მწერლის შემოქმედებაში. ავტორი აღნიშნავდა, რომ წიგნის დაწერის იდეა პირველი მსოფლიო ომის დროს ირანში ყოფნისას მოუვიდა. ნაწარმოები მწერლის მშობლიურ ენაზე დაიწერა, თუმცა შემდგომ მან თავად თარგმნა ის სხვა ევროპულ ენაზე. აღსანიშნავია, რომ ამ ტექსტით ძალიან ცნობილი ავსტრიელი მწერალიც კი აღფრთოვანდა. ლიტერატურული კრიტიკოსები აღნიშნავენ, რომ როგორც დედანი, ისე თარგმანი უმაღლესი დონისაა და უდიდეს ქებას იმსახურებს. არის ვერსია ესემბლის გულშემატკივარში, არის ვერსია გველის მჭამელი. გველის მჭამელი. გველის პერანგი ბოდიშმა. გველის პერანგია ბოდიში. გველის პერანგი. თუ რა გველის ბოლო თქვენგან? პერანგი ბოდიში. კარგით, ეს უბრალოდ წამოწდენა იყო. ეს ორი პასუხია, გველის პერანგის ორი პასუხია. ნამდვილად სწორედ ამ ნაწარმოებზეა საუბარი. და ანგარიში ხდება 7-4. აპლოდისმენტები გველის პერანგი გრიგოლ რობაქიძის 7-4. სამქულამდე ამცირებს სხვაობას გულშემატკივარი და შესაბამისად კიდევ უფრო საინტერესოს ხდის თამაშს. მეგობრებო, 5 რაუნდი ასე გავიარეთ. წინ გვაქვს 4 ძირითადი რაუნდი, ყურადღებით მე-6 რაუნდი. ასოციაცია.
ოჯახი, უთანხმოება, დაპირისპირება, დები, მამის სიკვდილი, დედის სიკვდილი, ძმების სიკვდილი, ქალაქი, ჩაქოლვა, მეფე, გამოქვაბული, პატივის აყრა, თვითმკვლელობა, დასაფლავება, მე ამბოხე ქალი. აჭერს გოლკონდა ბოლო წამს გისმენთ. ანტიგონე. ანტიგონე. პრინციპში პრინციპში ჯდება? ძმების სიკვდილი. ყველაფერში ჯდება დაგმებული ხარ? ხოცება კი პოლონიკა და კი. თქვენც ამის პასუხს აპირებდით? აი, წამი. რა გაიწყობა მაშინ ეს სწორი პასუხია. ნამდვილად ანტიგონეზეა საუბარი და ანგარიში ხდება 10-4. აი, 6 ქულიანი უპირატესობა დაიბრუნა გოლკონდამ დაასწრო რა ესემბლს არა და ორივე გუნდს ჰქონდა ვერსია და სანამ ჩამოყალიბდნენ რომ დაეჭირათ ამისთვის მესმოდა თქვენგანაც აშკარად ანტიგონეს ვერსია. ამიტომ ხომ ხედავთ როგორ დაძაბული თამაში მიდის დასწრებას დიდი მნიშვნელობა აქვს და უფრო რისკიანადაც უნდა ითამაშოთ ალბათ ხანდახან. 6 რაუნდი გავიარეთ, 3 ძირითადი რაუნდი გრჩება, 10-4-ია ანგარიში. მე-7 რაუნდი. ავტორი თქვენ უნდა დაასახელოთ ავტორი, რომელიც სამყაროს მე-19 საუკუნის ბოლო 10 წლეულში მოევლინა. ბავშვობის 9 წელი უილიამსბურგში, დრიგს ავენიუს 662-ში გაატარა, რომელსაც მის ნაწარმოებებში ხშირად მე-14 პალატის სახელით მოიხსენიებდა. აღსანიშნავია, რომ ავტორი ახალგაზრდობაში ამერიკის სოციალისტური პარტიის აქტიური წევრი იყო. მისი წერის სტილი არასდროს ყოფილა ტრაფარეტული. მეტიც იგი მუდმივად ცდილობდა დაერღვია აქამდე არსებული ლიტერატურული წესები. სწორედ ასე მოახერხა სოციალური კრიტიკის, ცნობიერების ნაკადის, მისტიციზმის, ფილოსოფიისა და სიურრეალიზმის შერწყმა ეროტიზმთან. და ეს ყველაფერი ნახევრად ბიოგრაფიულ ჟანრში გადმოქცა. აღსანიშნავია ისიც, რომ მწერალი 5 ჯერ იყო დაქორწინებული. იგი ხშირად იცვლიდა საცხოვრებელ ადგილებსაც. სხვადასხვა დროს ცხოვრობდა ბრუკლინში, პარიზსა და საბერძნეთში. სიცოცხლე კი კალიფორნიაში, ჩრდილოეთის 34, ხოლო დასავლეთის 118 გრადუსზე დაასრულა. აჭერს გოლკონდა ბოლო წამს გისმენთ ეს ავტორი. ვინ? ჰენრი მილერი. ჰენრი მილერი. მილერი. ჰენრი მილერი თუ მილერი? არა, ჰენრი მილერი. თუ არტურ მილერი? არა, ხო, გლენ მილერი. მაგიტო არ თქვი სახელი, რო არ სამეთი ქულა ჰენრი მილერის სწორი პასუხია, გამოიცნო გოლკონდამ. მე ეჭვი მაქვს რომ ბოლო მინიშნებასაც მიხვდით, რომ ხო? მაგით მიხვდა. მაგით მიხვდა თორნიკე. მშვენიერია, როცა ესე შეგიძლიათ რომ რაღაცა ირიბი მინიშნება დაიჭიროთ და გახვიდეთ ავტორზე. 13-4 ხდება ანგარიში, ხო არ გქონდათ ვერსია? არა. არა უშავს, 2 რაუნდი გვაქვს კიდე წინ. კეთილი. ეკრანიზაციის რაუნდს წარმოგიდგენთ კინოთეატრების ქსელი კავეა. მერვე რაუნდი ეკრანიზაცია.
აჭერს გოლკონდა. სამყაროთა ომები შეიძლება იყოს. აი ეს რაღაცა უცნაური არსება, რომ დედამიწური არ არის გასაგებია. მაგრამ რა ეპოქა იყო? ვიქტორიანული ინგლისი. მართალია. ჰერბერტ უელსი, სამყაროთა ომები. სამყაროთა ომები სწორი პასუხია. რა დაეწყობა მოკლედ, როდესაც გოლკონდა აი ასე თამაშობს და რა ვიცი, არც გვაცდის რომ რაღაცნაირად ეჭვი შევატანინოთ ვერსიებში, ისე მყარად იძახიან პასუხებს. 16-4 ხდება ანგარიში. ხურვალი აპლოდისმენტები გოლკონდას. ხურვალი აპლოდისმენტები სამყაროთა ომების ეკრანიზაცია იყო ნამდვილად ჰერბერტ უელსის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწარმოების და ერთი ძირითადი რაუნდი გრჩება. ასე გამოდის, რომ უნდა ვითამაშოთ ნაწარმოების გამოსაცნობად. მე-9 რაუნდი ნაწარმოები. ნაწარმოები, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, 21 საუკუნის პირველ 10 წლეულში გამოიცა და თუ BBC-ს დავუჯერებთ, ახალი 1000 წლეულის საუკეთესო რომანადაა მიჩნეული. აღსანიშნავია, რომ ამ წიგნმა მოახერხა და ავტორს პულიცერის პრემიაც კი მოუტანა. ტექსტში თხრობა მთავარი გმირის გარშემო მიმდინარეობს, რომელიც კომპიუტერული თამაშების ფანი, გულკეთილი, ჩაკეტილი და ყველასგან გარიყული. გოლკონდა. ოსკარ უაილდს ხანმოკლედი და საოცარი ცხოვრება. რა ნაწარმოებია ეს? რაღაცას მეუბნები. კარგი წიგნი. რეკომენდაციები. თუ ეგ არის რა. მე რა სწავლობ. ოსკარ უაილდს ხანმოკლედი და საოცარი ცხოვრება არის. დიფენდ ვანდერს კი ეგრე იქნება. საბრის ხანმოკლედი და საოცარი. მინდა გითხრა, რომ ქართულში ითარგმნა არა საოცარი, არამედ უჩვეულო, მაგრამ ეს რა თქმა უნდა სწორი პასუხია ოსკარ უაილდს. ხანმოკლე და უჩვეულო ცხოვრება, Brief and Wondrous, ორიგინალშიც გითხრა შანშე როგორ არის და 19-4 ხდება. 19-4 კიდევ უფრო წინ გაიჭრა გოლკონდა. ძალიან დამაჯერებლად ითამაშეს განსაკუთრებით მეორე ნაწილი, ძირითადი რაუნდების, ხო, რაღაცა შეუტიეთ და შეუტიეთ გულშემატკივრის გამოცნობილი კითხვა გეწყინათ, მე მგონი თუ რა იყო, არ ვიცი, მაგრამ გოგონებო, თქვენ კი რაღაცა მოეშვით მეორე ნაწილში. უძლურები აღმოჩნდა. არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ უძლურება თქვენგან ძალიან შორს არის, მაგრამ ნუ თამაში იმისაა, რომ ხან ვინ ასწრებს, ხან ვინ გამოიცნობს და ასე შემდეგ. 19-4 ანგარიში 9 რაუნდი ჩავლილია. და ზოგად რაუნდებამდე მივცეთ მოთამაშეებს შესვენების საშუალება, დავბრუნდეთ უკვე ზოგადი რაუნდებით. დროებით. წიგნების თაროს მესამე სტუდენტური სეზონის პირველი მეოთხედფინალი გრძელდება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი გოლკონდა, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი ესემბლი იბრძვიან მეოთხე და არა კაცო მეოთხედფინალი უკვე ნახევარფინალისთვის იბრძვიან და 9 ძირითადი რაუნდიც გავლილია უკვე ჩვენს თამაშში. ანგარიში 19-4 წინ არის TSU და წინ არის ზოგადი რაუნდებიც. მეგობრებო, მოდით პირდაპირ ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დატოვეთ. გიორგი და ნინო დარჩნენ. პირველი ზოგადი რაუნდი. ხელოვნება. თქვენ უნდა დაასახელოთ ხელოვანი, რომელიც მე-17 საუკუნის ბოლოს დაიბადა. მამამისი ბერნარდო ხატვარი იყო და თქვენ მიერ გამოსაცნობი ადამიანიც მის გზას დაადგა. მისი თავდაპირველი ხელწერა რომელი ვედუტისტის, ჯოვანი პაოლო პანინის ნაწარმოებებიდან იყო ინსპირირებული. აღსანიშნავია, რომ ხატვარს ამ მიმართულებისთვის არც მაშინ უღალატია, როდესაც რომში ლუკა კარლევარს დაუდგა შეგირდად. საინტერესოა ისიც, რომ იგი გარდა იტალიისა, ინგლისშიც მოღვაწეობდა, სადაც თავისი ნახატების უმრავლესობა გაყიდა კიდეც. თუ კი ჯერაც ვერ მიხვდით ვისია საუბარი, გეტყვით, რომ იგი ვენეციაში დაიბადა და საკუთარი გვარითა და ფსევდონიმით არხებთან იყო დაკავშირებული. 3, 2, აჭერს გიორგი, მაინც გისმენ? უბრალოდ დონატელო იყოს, არ არის ალბათ, მაგრამ
ხო, სწორია ასე დროს რისკი ყოველთვის. ნებისმიერი ვერსია შეიძლება უცებ აღმოჩნდეს სწორი. დონატელო არ არის სწორი პასუხი. რა უნდა, არ არის სწორი პასუხი. ამ ადამიანს ერქვა ჯოვანი ანტონიო კანალი, ხოლო ჩვენ მას ვიცნობთ როგორც კანალეტო. კანალეტოა და სულ არხებს და მარინისტულ პეიზაჟებს ხატავდა ხოლმე. ვერ გამოიცანით, არ აუშავს მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს დაუთმოთ ადგილი. შანშე, მარიამ, მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერება. ამჯერად თქვენ უნდა დაასახელოთ არა მეცნიერების დარგი ან გამოგონება, არამედ მეცნიერი, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში დაიბადა. მან ღრმა კვალი დატოვა, როგორც სამშობლოსთვის, აგრეთვე მსოფლიოსთვისაც მეცნიერების სხვადასხვა დარგში. სწორედ მისი მეცადინეობით დაარქვეს სახელი მის მიერვე აღმოჩენილ 84 ელემენტს. მისი მშობლიური ქვეყნის სახელი. მარიამ. არ ვიცი, კიური ვიფიქრე, მარია. მარია კიური? არ მგონი. ან მოგინდა რომ შენ სეხნიაზე მოსულიყო კითხვა? ხო, მაგრამ დარჩი, ხო? ხო, ნუ ეს სწორი პასუხია, ნამდვილად მარია სკლადოვსკა-კიური არის ეს ადამიანი და რა დაარქვა ელემენტს? რადიუმი, პოლონიუმი, მე მგონი პოლონიუმი. ნუ ქვეყნის საპატივსაცემოთ რა თქმა უნდა პოლონიუმი დაარქვა. ანგარიში ხდება 19-ით 6 და სპორტის რაუნდზე მოთამაშეები მოვიდნენ და თორნიკე და თამი. მესამე ზოგადი რაუნდი. სპორტი. თქვენ უნდა დაასახელოთ სპორტსმენი, რომელიც მე-20 საუკუნის 80-იან წლებში დაიბადა. უკვე ხო არ აჭერთ ვინმე. იგი ბავშვობიდანვე გამორჩეული იყო. 2001 წელს შეძლო და მოიპოვა ევროპის ჩემპიონობა 16 წლამდელთა. 2002-ში კი 19 წლამდელთა შორის. საინტერესო ფაქტია, რომ სწორედ იგი იყო გამოსახული PES 2010-ის გარეკანზე. ლიონელ მესისთან ერთად. გეტყვით, რომ მისი ბაბუა მადრიდის ატლეტიკოს დიდი გულშემატკივარი იყო. რაც თქვენს მიერ გამოსაცნობი ფეხბურთელის კარიერაზეც აისახა. თუ კი ჯერაც ვერ მიხვდით ვისზეა საუბარი, მის სიტყვებს გეტყვით. საუკეთესო ფეხბურთელი ვის გვერდითაც მითამაშია, სტივენ ჯერარდია. მე მის გვერდით უკეთესი ვხდებოდი. 3, 2, 1 ვერ გავიხსენეთ ატლეტიკოელი, რომელიც ჯერარდის გვერდით ანუ ლივერპულში თამაშობდა? ტორესი ვითომ? ტყუილა წამაკითხეთ ეს ბოლო ფრაზა, რომელიც ძალიან მძიმე იყო ჩემთვის, რომ წამეკითხა? რატომ? ფერნანდო ტორესზე იყო საუბარი, რა თქმა უნდა. ფერნანდო ტორესია ეს ფეხბურთელი, რომელმაც ატლეტიკოთი გაითქვა სახელი და შემდეგ ლივერპულშიც შესანიშნავად ითამაშა. ანგარიში უცვლელია მეგობრებო და ბლიცის მოთამაშეები მოვიდნენ მაგიდებთან. შანშე და ნინო. ბლიცის ეტაპს წარმოგიდგენთ გამომცემლობა პალიტრაელი. პალიტრაელი იკითხე საუკეთესო. შანშე პირველი შენთან უნდა ვითამაშოთ. დათხარ? კი. დავიწყოთ ბლიცი შანშესთან. დავიწყოთ, რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა ნიკოლოზ ბარათაშვილი? მე-19. სწორია რის ქურდობაზე მოგვითხრა მაიკლ სალივანმა? ხმლების. სწორია ვინი წვამკვდარი ნაიო მარჩის წიგნის სათაურში? შემდეგ. კაცის სადაური ავტორია ნილს სიმეონი? ქართველი. სწორია რუტა სეპეტისის როგორ ჩრდილებს შორის? რუხ. სწორია რა ქვია ტირიონ ლანისტერის ძმას? შემდეგ. ჯეიმე ფამუკთან რამდენი ვაჟშვილი ყავდა ჯევდეტბეის? 3. სწორია რომელ ფრინველს ხვდებით ედგარ პოსლეკში? ყორანი. სწორია რა იყო ბოლოს ჯაბაზარქუას წიგნის სათაურში? სწორია სადაური მწერალია დარიან დაცოვა? რუსი. სწორია სადაური პერსონაჟია 딘 მორიარტი? ამერიკელი. სწორია რა არის მექანიკური ნუგზარ ზაზანაშვილის კრებულის სათაურში? საათი. როიალი რამდენჯერ უარყო პეტრე მიესო? 3-ჯერ. სწორია ვეფხისტყაოსანში ვინ არის ტარიელის დობილი? დავარი. ასმათი ვინ გამოიგონა პლანეტა დიუნი? ჰერბერტმა. სწორია რომელი წიგნის გმირია ლალე სოკოლოვი? შემდეგ. აუშვიცის სტატუისტი ნიკოლას სპარქსის მხოლოდ ჩვენ? ორნი. სწორია ვინ მიუძღვნა ლექსი ნიკორწმინდას? გალაქტიონი. სწორია ვის პერსონაჟია ჟან ვალჟანი? დიუმას. ჰიუგოს მიბრუნებას ავტორია მიხეილ? იოჰანი. სწორია რომელ პროექტზე მოგვითხრა გრეგ სიმსონმა? როუზი. სწორია კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის ჰელბოი?
თბილისის. Dark Horse. დრო ამოიწურა და შანშემ დააგროვა 15 სწორი პასუხი, აპლოდისმენტები შანშეს, 15 სწორი პასუხი. გამოვინაცვლებ ნინოსთან. ნინო მზად ხარ? კი. დავიწყოთ ბლიცი ნინოსთან. დავიწყოთ, რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა გრიგოლ ორბელიანი? მე-19. სწორია, ვის მბრძანებელზე მოგვითხრა კორნელია ფუნკემ? შემდეგი. ქურდების როგორია მოწინააღმდეგე აგათა კრისტის წიგნის სათაურში? შემდეგი. იდუმალი სადაური ავტორია ელის დოჯსონი? ამერიკელი. ქართველი მართა ბროკენბროს სიყვარულისა და რის თამაში? შემდეგი. სიკვდილის რა ქვია სანსტატკის დას? არია. სწორია, იუჯინიდისთან რამდენი ქალიშვილი ყავდა რონალდ ლისბონს? 4. ხუთი რომელ ქუჩაზე ხდება მკვლელობა ედგარ პოს მოთხრობაში? მორგის. სწორია, ვინ უნდა მოკდეს ჯაბაზარქუას წიგნის სათაურში? შემდეგი. კითხველი სადაური მწერალია ვიქტორ სუვოროვი? რუსი. სწორია, სადაური პერსონაჟია იუჯინ ჰენდერსონი? ამერიკელი. სწორია, რა არის აღმოსავლეთის ირმა ტაველიძის კრებულის სათაურში? შემდეგი. გამოგონება რამდენ ვერცხლად გასცა იუდა მიესო? 30. სწორია, ვეფხისტყაოსანში ვინ არის ნესტანის მამიდა? დავარი. სწორია, ვინ გამოიგონა ამბერის სამყარო? როჯერ დელაფი. სწორია, რომელი წიგნის გმირია რობერტ როსი? შემდეგი. აჩრდილების სამოთხეში ნიკოლას სპარქსის ჩემი საუკეთესო? ნაწილი. სწორია, ვინ მიუძღვნა მოთხრობა ალავერდობას? შემდეგი. რჩეული შუმა ვის პერსონაჟია დარტანიანი? დიუმას. სწორია, მოქსის ავტორია დათო? შემდეგი. სამნიაშვილი რისია ბაღი მაკიონის წიგნის სათაურში? ცემენტი. სწორია, კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის მისტერიო? მარველი. სწორია. დრო ამოიწურა და ნინომ დააგროვა 12 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები ნინოს და დაუბრუნდით მეგობრებო სათამაშო ადგილებს, რომ გამოვაცხადოთ საბოლოო ანგარიში, რომელიც გახლავთ 34-18 იმარჯვებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი გოლკონდა მერვედფინალშიც და უკვე მეოთხედფინალშიც მოიპოვეს გამარჯვება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა და მეგობრებო აი ეს პატივი ხვდათ წილად რომ თქვენ ხართ პირველები ვინც ამ სეზონში უნდა გამოვაცხადო ნახევარფინალისტად აპლოდისმენტები გოლკონდას დამსახურებული ადგილი საუკეთესო 4 გუნდში ამ სეზონში თუმცა მოდით არანაკლებ ხურვალი აპლოდისმენტები მივუძღნათ Assembled ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდს რომელიც დღეს დამარცხდა რა თქმა უნდა ძალიან ძლიერ გუნდთან არანაკლებ ძლიერი გუნდი დამარცხდა მაგრამ რა გაეწყობა ხო ვიცით რომ თამაში ზოგადად ასე ხდება მე კი უნდა დაგემშვიდობოთ და გითხრათ რომ ჩვენი სტუდენტური სეზონის შემდეგი თამაში გახლავთ შესაბამისად მეორე მეოთხედფინალი რომელშიც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი მედიკო და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი დიადი ინკვიზიტორები ხოლო ჩვენს შემდეგ გადაცემაში შეგიძლიათ სასკოლო სეზონის მერვედფინალი იხილოთ საქართველოს სასწავლო ცენტრის GLC-ს და თბილისის 145 საჯარო სკოლის მონაწილეობით უყურეთ წიგნების თაროს და უგულშემატკივრეთ გუნდებს საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტში. ნახვამდის. გუნდა მამოილაპარაკეთ. შენგან ხელ აღარ ამოწმობა. ეგ მეწყინა. ვერ მასწავლით გულას, მასწავლით გულას, მასწავლით მე. ვერ მასწავლით გულას, მასწავლით გულას, მასწავლით. ეხლა წავდო.